დღეს ჩვენ გადავიღებთ ჰანგრიმენის ყველაზე მოთხოვნად ვიდეოს ფრენკს. ამ ფრენკში ორი ნაბიჯის მომხმარებლებს დავაბრალებთ და დავაჯერებთ ისეთ რაღაცეებს, რომელიც მათ საერთოდ არ ჩაუდენიათ. აბა, ამ ყველაფერს კი ხელოვნური ინტელექტის დახმარებით შევასრულებთ. რომელიც ასე პოპულარულია დღეს კავკასიის ქედში. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმომსდგენი არის ბილაივი, რაღა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. დავიწყეთ მოკლედ ფრენკი. კოსტა იქნება მოლარე, ჩვენი პოლიციელი იქნება ქოქოსა, იუზა იქნება პროფესიონალი აგენტი და ირა ბებია იქნება ბებია უბრალოდ. ა, ბებია? რა კაია. დავიწყოთ. კოსტა როგორ ხარ, რა შვებით? აი, ძალიან ცუდად. <laughs> აბა როგორ გინდა? საშინელება. ო, კაცი შემოვიდა. თან ხურჯინით. რაღაც რა შეიძლება აქ AI გავაკეთებ? მოდი მოვაპარინოთ. მოვაპარინოთ, უნდა მოვაპარინოთ. იუზ, მოკლედ შენი დავალებაა ეხლა ისე ფრთხილად ჩაუდო ჯიბეში რომელიმე პატარა პროდუქტი, <laughs> რომ ვერ მიხვდეს. აი მან მიწის თხრილი იდევს, ეგ აიღებ არა. მიწის თხრილი მჭირავს ისედაც ხე. მიდი იუზ, მიდი. ხო, კაი დროა. ჩაუდო? პროფესიონალია, დედას კი უგდე. ჩაუდო, ბიჭო, ჯიბეში ჩაუდო. მიდი დააგენერირე, მიდი. გამარჯობათ. შოკოლადები გადაწყვიტეთ. ბიჭო, მალე ძალიან ეხავ, ეხავ. ეგ არის, ჰა. შეხედე ბიჭო. კაია ხო? კოსტა გიგდებ. ძალიან კაია. კოსტა გიგდებ ვიდეოს რო იცოდე. ბოდიში ერთი წამით და მონიტორს შეხედე კარგად. უკაცრავად ბოდიში. აქ მიჩვი პლუს ერთ პროდუქტს მიჩვენებს. პლუს ერთ პროდუქტს მიჩვენებს და სულ ეს არის, რაიმე ხო არ დარჩა კიდე კალათში? მეტი არაფერი? ჯობია თქვენი თვე ვთქვათ რა ხდება. ჯობს თქვენით მითხრათ რა ხდება, იმიტომ რომ ძალიან უხერხულში ვარ სიმართლე გითხრათ და რა ხდება, არ ვიცი. არ იცით რა ხდება? მიწის თხრილი გეუბნებათ რამეს? მიწის თხრილი თუ გეუბნებათ რაიმეს? არაფერს არ გეუბნებათ, ეს ჩაურთე ვიდეო. აა ნახეთ. აი ეს აი ნახეთ. ეს თქვენ ხო ბრძანდებით? კი. თქვენ ხართ ხო? ხვდებით ხო რა ხდება? ხვდებით ხომ რა ხდება? მე ეგ არ ჩამიდევს, არ ვიცი. თქვენ არ ჩაგიდებთ არაფერი? რატო ეხლა სხვა რამე თუ ვიხდი მიწის თხრილსაც? კი ბატონო, უბრალოდ დააბრუნეთ და ყველაფერი დამთავრდება. დავაბრუნო არა მაქვს. არ აბრუნებთ? ავაბრუნებ თუ არ გაქვთ? არ მაქვს. ჯიბეში არაფერი არ გაქვთ ხო? შეგიძლიათ მაჩვენოთ? შეგიძლიათ რომ მაჩვენოთ ბოდიში რა ხერხული. არაფერი. რა არის ეს? ეს რას ნიშნავს? თქვენ მითხარით რას ნიშნავს? ეს არ არის ჩემი არაფერი. ალბათ თავისით გადმოხტა თქვენ ჯიბეში? ალბათ თავისით გადმოხტა ჯიბეში თქვენთან თუ არ ვიცი, რა ვიცი, თქვენ ფაქტია არ ამი. ქოქოს შედი, ქოქოს შედი. ეს 1 2 3 4 5 6 7 პროდუქტი მე რვას მაჩვენებდა და აი. აბა რა ხდება? აბა რა ხდება? მე არ ვიცი რა ხდება, ეს რას ნიშნავს, ვერ გავიგე. ოფიცერო. გისმენთ? ვიდეო მაქვს მოკლედ. აი. სადაც ბატონი იდევს ჯიბეში. ტხილი წავიდა ჯიბეში. აჰა, ტხილი წავიდა ჯიბეში. კაცი წავიდა ციხეში. კაცი წავიდა ციხეში. რა გავაკეთე? ეს ორჯერ ორია, ყველაფერი სახეზეა. გასაგებია, ნუ ეს არის. ეს არის 163 მუხლის. 163 მუხლის დარღვევა. რაც გულისხმობს? რაც იმას გულისხმობს, რომ პროდუქტის განთავსება განთავსება 53 მუხლის 53 მუხლის ნაწილში. ნაწილში. ანუ ჯიბის არეში. ანუ ჯიბის გარადაში. არეში. არეში. ანუ? ანუ რაღა ანუ. ანუ რაღა ანუ, რაღა ეს არის ჯარიმა. ეს არის ჯარიმა. 4 ლარი. 4 ლარი. ქეშზე გადაიხდით თუ ბარათით? ეს არ ამიღია. ქეშით გადაიხდით თუ ბარათით? არ გადავიხდი ჯერ ერთი, იმიტომ რომ მე არ ჩამიდევს ჯიბეში. ქოქოს ბორკილები ამოიღე. ნუ მაშინ სხვა გზას აღარ მიტოვებთ რა. მე მგონი ჯობს რომ არ მოვახდინოთ ახლა ეს. გაქვს ჯერ დრო სანამ ამოიღებს. და ხო არ ჯობია რომ ბოდიში მოიხადოთ უბრალოდ და არ მოხდა. ამან თუ ამოიღო. ამან თუ ამოიღო უკან აღარ ჩაიდებს. ამან თუ ამოიღო უკან აღარ ჩაიდებს და იმიტომ გეუნებით. არ გაართულოთ და ამით ჯობს სანამ ამოიღო. უთხრა. ეს კაცი როცა იღებს. ეს კაცი როცა იღებს. უკან არასდროს არ იდებს. უკან აღარასდროს აღარ იდეს და მაგიტო ვიძახი ბატონო, ჯობს რომ არ იხდით, ანუ ბოდიშს. არც ბოდიშს იხდით, არც ამას იხდით, ხომ? ვიცი. ნუ მაშინ რა რა გავაკეთე? უთხარით ბიჭო, გაგიჟდა კაცი, ცო მოვკვდი მაგის გეხუმრებით, გეხუმრებით. გაიხარეთ ბიჭებო, ქოქო საუკეთესო ოფიცერი ხარ. ამ ყველაფერს ვიღებთ ხა ძალიან დიდი ბოდიში. უცა ბიჭო რა კიდე კაი აქ არ ვარ ბიჭო რა არ შემიძლია არა წაკალა ენა აქ. აუ აი ეგ შევძვრები დედას ვიცავ, აღარ მინდა აქ. ვახ, რა კარგია. ისიც დაბანდოლ შეგაბანგულ. მეგობრებო, ამასობაში შეგახსენებთ, რომ ჩვენი პარტნიორი არის TBC ბანკი. დიდი მადლობა თანამშრომლობისთვის, პარტნიორობისთვის და იმედია ბევრ კარგ პროექტს გავაკეთებთ ერთად. ირაბებო, რა შვები შენ რაღაც? პამიდორს ეთამაშები. ერთგვარი ექსპერიმენტია, იმიტომ რომ არასდროს არ გავიკეთებია მსგავსი ფრენქი, თუ არ გამოგვივიდა ჩემ მალადეც თქვენ. მალადეც თქვენ. კაი ბიჭები ხართ. უზნელები არიან, უზნელები. ირაბებია დამავიწყდა ზარში რო იყავი. რა ვაქ რა გავიწყდა ამხელა ქალი. დამავიწყდა. ბებო ხედავ ხო ახალ გოგოებს? კი. კონსტანტინე, აბა მიდი ეხა გოგონებთან და ჩუმად ფოტო გადაუღე, ისე რომ კარგად ჩანდნენ სახეზე. ირაბებო ჩამოდგა. მეორე მხრიდან მოუარე. აი იმასე გადაუღე მიდი. უღებს, უღებს. ვსო, კაი ხარ. მე მგონი გადავიღე. კაი, გამოვაგზავნე მიდი. გამოგიგზავნე ცუდად. მიწი ბებო ცოტა. ირაბებია უთხარი. გოგოებო მაკარონს მიირთმევთ? გოგოებო მაკარონს მიირთმევთ? რა პასტებს აკეთებთ? რომელი პასტით აკეთებთ? მე მიყვარს კარბონარა. კარბონადა. მეტი კვერცხით. კარბონადა. ლაზანია გასინჯული გაქვთ? კი, მე ყველაფერი გასინჯული. ლაზანიაში ნამყოფიც კი ვარ. ლაზანიაში ნამყოფიც ვარ მე, იტალიაში, ისე რომ ულამაზესი ბუნებაა. ბუნებაც კარგია და ხალხიც კარგია. და პასტაც გემრიელია. და პასტაც გემრიელია. თქვენნაირად. თქვენნაირი გემრიელია. კაი გოგოები ხართ. ზეთი აქ არის. თუ ეს არ არის ზეთი. კი, მგონი ზეთი. მანქანის ხო არაა წაიკითხეთ ბავშვებო კარგად. მანქანის ზეთი ხო არ არის? კონსტანტინე ჩაგიგდეთ ვიდეო, აბა ნახე როგორ მოგწონს. აბა. ბიჭო ეს რა? მართლა ეს კოსტა სალაროს ქვეშ გიდევს ბიჩო კი და აიღე ეგ და მიუტანე გოგოებს. დააგდე იქ. გვაქვს რა უგდო? იქვე უნდა დაუგდო ფეხებთან. მაკარონებთან მიდი. მან დააგდე. და გოგოშკურად დააგდე. ჩადო, კი არ დაგდო, დადო. ერთი წუთით გოგონებო. ერთი წუთით გოგონებო, ბოდიში რა. თუ შეიძლება ერთი წუთით რო ვქეთ. ცოტა ისეთი რაღაც შევნიშნე. აი თქვენ ფეხთან გდია, რაზეც მინდა. აი თქვენ ფეხებთან გდია აქეთ. ამაზე მაქვს საუბარი, აი. და ჩვენთან რა კავშირში და ჩვენს მაღაზიაში კატეგორიულად იკრძალება ჩვენს მაღაზიაში კატეგორიულად იკრძალება სიგარეტის მოწევა. სიგარეტის მოწევა, აი. რაც თქვენ ჩაიდინეთ. როგორც ხედავთ. რაც თქვენ ჩაიდინეთ და სულელია რომ ცხოვრებაში არ ვაციგარეტ. საერთოდ არ მომიწევია არა. ეს ეხლა თქვენ არ მოგიწევიათ, ანუ ამას ამბობ? მაღაზიაში არ მოვწევდი. არა უშავ. ამობრძანდით სალაროსთან. ერთი წუთით რო წამომყვეთ მაშინ ბოდიში რა. და აი აქეთ კოსტა, ვიდეო ჩაურთე მოკლედ. აი მეგობრებო ნახეთ. სამწუხაროდ. აი რა არის ეს? აი ეს რა არის? ეს გოგონები ხო თქვენ ხართ? კი, ჩვენ ვართ, მაგრამ თქვენ ხართ ოღონდ თქვენ არ ეწევით ეს ამას. აი ზუსტად ისინი ჩადიან ესეთ რაღაცებს, ვისგანაც არ ელი. ხო, ზუსტად ისინი აკეთებენ ესეთ რაღაცებს, ვისგანაც არ ელი. აი ზუსტად, მაგრამ რა გავაკეთე? დიახ. დამონტაჟებული არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ არ რა დამონტაჟებული მეც დავინახე. მეც დავინახე, რომ ეწეოდნენ. სულელია. ცხოვრებაში არასდროს არ მომიწევია და რაღა მაღაზიაში მოვწევდი მაღაზიაში. გოგონებო, აქ მხოლოდ ერთი გამოსავალია. აქ მხოლოდ ერთი გამოსავალია. უნდა აღიაროთ შვილო. უნდა აღიაროთ. და სწორი ცხოვრება ისწავლოთ. რომ სწორად იცხოვროთ მერე. რა შემიძლია გავაკეთო რა მოკლედ? გადაგვარდა ქვეყანა. ეს ახალგაზრდობა მიაღ არ ვიცი როგორი გახდა. როგორ? არ ვიცი, ჩემ დროს ასე არ იყო. განერვიულე ქალბატონო. აშკარად დამონტაჟებულია მართლა გეუბნები. მოდი ეხა ერთ რამეს გეტყვით რა. არ მოგვიწევია არაფერი. მოდი მაშინ ეხა ერთ რამეს გეტყვით რა. 400 ლარი გადაიხადეთ და ჩამოვართოთ ხელი ერთმანეთს. 400 ლარს თუ გადაიხდით, ჩამოვართოთ ხელი ერთმანეთს. ნუ აი რა გავაკეთე? რა ამბავია? 400 ჯვირია? ანუ მე მგონია რაღაცა ფული გინდათ რომ გამოგვართვოთ და მოგვიგონეთ რაღაც. ეს თქვენ დატოვეთ და ხო, ანუ გვაბრალით ფაქტია. არ ვიცი. მიდი, მიდი. უნდა უთხრა. სანამ შენ მიხარ მივაწევ რაღაცებს. უნდა ჩავკეტო კარი ბოდიშში აქ ვერ გაგიშვებთ. უნდა ჩავკეტო კარი ბოდიში, ვერ გაგიშვებთ. უნდა შევთანხმდეთ რაღაცაზე ანუ ახლა, ნუ გეუბნებით რომ ჩვენი ბრალი არ არის. კოსტა, წადი კარი ჩაკეტე. არ ვიცი, მომიწევს კარის დაკეტვა ბოდიში, არა, იმიტომ რომ მეც დავინახე რომ არ ვიცი. ეწეოდნენ რა. გამარჯობა, ძალიან დიდი ბოდიში, რომ ესეთ ამბავში გაგხვიეთ და დავამთავრე? მოდი შენც ბებო, საუკეთესო ხარ რა, იდეალურად ასრულებ, ქედს ვიყრი შენს წინაშე. დავინდეთ გოგოები, ხო ირაბებია ამჯერად. დავინდე, ერთი ორი სიტყვა ვთქვი და არ მომეცით საშუალება, რომ მეტი მეთქვა. შევედი ეხლა და ვინ იქნება შემდეგი მსხვერპლი ვნახოთ. სანამ შემდეგი ადამიანი მოვა, მოდი ხალხს ვუთხრათ, რომ ჩვენი სპონსორია ორი ტონა. მადლობა ორ ტონას პარტნიორობისთვის. და გემრიელი ლუდისთვის. ლუდი ტოპია. კოსტა, შეეჩვიე ისე რას ვეტყვი. ბიჭო, სანამ რამეს გეტყვი, შემოვიდა იდეალური კაცი. სანამ გადავწყვეტ რა გავაკეთებთ, მანამდე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი არის TBC ბანკი და უღმესი მადლობა კარგი თანამშრომლობისთვის. ახლა კი უნდა გადავიდეთ საქმეზე. იუზ, მზად ხარ? ეხლა სადღაც ფოტო უნდა გადავუღო თუ. აი, იუზ, სასმელებთან მიდი ერთ ფოტო გადავუღე. სასმელებთან გადავუღე. უი, კაია სასმელები. ძალიან კაია. დავალევინო და დააბრუნოს თახტზე რა. გამოუშვი. კი, კაია, გამოუშვი. გენერირდება, პრომპტი გაგზავნილია. ბიჭო, სწრაფად გავაკეთეთ, არ გავიგე. მოიცა ორი წამი, ველოდები. აკეთებს უკვე. ეგ არის, ვიცი. ბიჭო რა კაია. ძალიან ნაღდია ხათაო. იუზ ჯეიმსონის ბოთლი შემოგვიტანე რამე სასწრაფოდ. ანუ უნდა მოვაკლოთ ეხლა. დავაი, მიდი, მიდი, დავაი, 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 დავაი. ბიჭო, იქით არის. გვერდზე სექციაში. ვიცი, ვერ ვაკონტროლებ. გადე. კოსტა, გამოგიგზავნეთ ვიდეო. ნახე? ბიჭო, ძალიან რეალურია, ხო? მართლაც? ეს რა? უკაცრავად. უკაცრავად. ბატონო, შეიძლება ერთ წუთით რომ მობრძანდეთ ბოდიში? წეღან დაგინახეთ, პრინციპში ყველგან მოძრაობდით, არჩევდით პროდუქტს, მაგრამ აქ ბრძანდებოდით, ხო? დიახ. ეს ხომ არ გეცნობათ? ეს თავსახური ხო არ გეცნობათ? არაფერი არ მეცნობა. აქ ეგდო ძირს. აქედან ავიღე ბატონო ჩემო და მაგიტო ვიძახი, ბრძანდებოდით. თქვენ უნდა მიკან ნახოთ მე მგონი. თქვენ უფრო გეცოდინებათ. რა მე ხელი არ მიხლია რა. მე მგონი რომ ახელეთ ხელი. არა, ხელი არ მიხლია. მოვედი და უყურებდი და მერე ავიღე. არა, უყურებდით ნამდვილად მეც დავინახე, მაგრამ მე მგონი ახელეთ. თქვენ რა გინდათ თქვათ რომ მეც დავლიე? მოკლებული კი აქვს. ფაქტია რომ აი მოკლებული აქვს ეხა ხო? რასაც ხედავთ და რომელიმეს აქვს მოკლებული. აშკარად? არა, აქვს მოკლებული, მაგრამ მე არ დამილევია. თქვენ არ დაგილევიათ? იძულებული ვარ მაშინ. იძულებული ვარ, ის გავაკეთო რისი გაკეთებაც. ძალიან არ მინდოდა. ძალიან არ მინდოდა. რაც გნებავთ ის აჩვენე ვიდეო. ეს ხომ თქვენ ბრძანდებით? დიახ, მე ვარ. ამიტომ ჯობია. ამიტომ ჯობია. თავიდანვე. თავიდანვე. ვაღიაროთ როგორც არის და ვაღიაროთ როგორც არის და რაც იქნებ უფასოდაც გამომძვალი ყავით. იქნებ უფასოდაც გამომძვალი ყავით. არა. როგორ ნუ? არა, გამორიცხული. ბატონო. არა, აი. ეს ხომ თქვენ ბრძანდებით ნამდვილად? ნამდვილად მე ვარ. ეს ხომ ჯეიმსონია? ეს ხომ ეს ბოთლია? კი, ეგ ბოთლია. ჯეიმსონი თქვენ ნუ პირდაპირ ვიდეო ყველაფერს გიგვია, მაგრამ ნამდვილად არ დამილევია, ეგ გამორიცხულია. ერთობა მძიმე არტილერია. მე რა გავაკეთო? ქოქოს ვიტრიალებ ახლოს. პრობლემები შემექმნება და ხო არ ჯობია რომ გადაიხადოთ. ეს რას ქვია პრობლემები შეგექმნება, ესე იგი მე უნდა შემექმნეს პრობლემები. არა, თქვენ აბა რა სისულელეა? ხელი არ მიხლია, არ დამილევია. ქოქოს დაინტერესდი რა. მე ნამდვილად არ დამილევია, ხო? რა ხდება? ვიღაცამ დალია. არ დამილევია და მაბრალებს? არა, მე არაფერს არ ვაბრალებ. რატო იძახი? ერთი წუთით, მაცადეთ მუშაობა. მაცადეთ მუშაობა. რა მოხდა აქ? რა მოხდა აქ? რა მოხდა აქ? ნუ აი მამაკაცი, აი ვიტყვი ამ სიტყვას ბოდიში ეხლა გამოვიჭირე რომ აშკარად სვამდა ალკოჰოლს. დახლიდან პირდაპირ. თქვენ დამინახეთ რომ მე ავიღე და დავლიე? არა. სიმართლე გითხრათ დავინახე და ზუსტად ამიტომ მინდა და გადამოწმება. თუ დაინახეთ მაშინ იმ წუთში რატო არ მითხარით როცა გავხსენი და სანამ თქვენამდე არ მოვიტანე რატო არ მითხარით მანამდე? იცით არა მე მეგონა რომ აიღებდით. არგუმენტულებად ეუბნები. აიღებდით ბოლო-ბოლო და მოხვიდოდით გადაიხდიდით ეხლა. ავიღებდი, გადავიხდი და წავიდოდი სახლში დავლევდი. აქ რატო უნდა დაბენდი? არ ვიცი ზუსტად მეც მაგიტო მოვედი და გეკითხებით ამ. ანუ არ დაგილევია თქვენ ამბობთ. ანუ არ დაგილევია არ თქვენ ამბობთ. დამილევია ხო რა სისულელეა რატო უნდა დამელია? შეიძლება ალკოტესტზე შეგამოწმოთ? შეიძლებათ რომ ალკოტესტზე შეგამოწმოთ? ცხვირი მიუტანე და რო გააკეთებინე. ხო, ქენით? ჰ. ჰ. მაგ რამე ნასვამი? არ არის ნასვამი. ვერ იტყვი, არ არის ნასვამი. ბუხოია უფრო. უფრო ბუხოია, ვიდრე ნასვამი. ბუხოია. ნასვამს ვერ ვიტყოდი. კოსტა აჩვენე ვიდეო მიახმარე. თორე მე კაცს სხვანაირად ვერ მოვიგებ. აი. ო. ეს უკვე სხვა საქმეა. ეს უკვე სხვა საქმეა. კოსტა დააკავე მიდი. აი ნუ კიდევ ერთხელ რო ვნახოთ რა. აა ერთმანეთზე გადააბი კოსტა და ეგ კაცი. გასაგებია ყველაფერი. არ ვიცი. გასაგებია ყველაფერი. ერთი წამი. მომეცით ბატონო ხელი. მომეცით ბატონო ხელი. სულაც არ მიცინი. უნდა დამელოდოთ. წამოდი ქოქო, წამოდი. წამოდი. ერთი წამი. წამოდი. დატოვე ეგ. აი თქვენმა დაუდევრობამ რა ქნა? დაუდევრობა რა შუაშია ბატონო? მე რა შუაში ვარ? ეს ჩემი ბრალია? რა შუაში კი არ თავში ხარ. როგორ? და მაბრალებ. რა შენ როგორ? მე მაბრალებთ მაინც ამას? აბა მე მაბრალებ დალიევ და აბა ვის დავაბრალო? ხო, მაგრამ თუ დალიეთ, ჯერ ერთი დალიეთ ბატონო, ვიდეო ხო ნახეთ. 59 ლარი და 99 თეთრი ღირი. გადაგეხადათ და მორჩებოდა ეს ყველაფერი. ბორკილები. დავაბრუნოთ მაშინ. ესე იყოს თქვენ ამბობთ? წაიღეთ სახლში. მე წავიღო? არა მე წავიღებ, ხო? კაი, გავხსენი უშველო. დაველოდოთ პატრულს, დაველოდოთ და დაველოდოთ პატრულს. გეხუმრეთ, გეხუმრეთ. ეს უბრალოდ ხუმრობა. რა ხუმრობაა ეგ, არ ვერ გავიგე რა. აი, ეგ გაგათავისუფლება. ეს რა ვიდეო მანახე? ეს ხელოვნური ინტელექტის გამზადებული, აი ესე მოგატყუეთ. მაგარი ბიჭები არიან, კარგად ასრულებენ ჩვენი ბიჭების და ეს კაი კაცის. რა ჯიგარი კაცია ბიჭო. რაღაცა დამეწყო დემენცია დამეწყო თუ რაღაცა დამეწყო და ვერ მივხვდი რომ დავლიე ალბათ რა. სანამ შემდეგ მსხვერპლთან გადავალ, გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი. დიდი მიზნები გვაქვს, მილიონისკენ მივიწევთ. ხშირად არ ვამბობთ რომ გამოიწერეთ, რომ თავი არ შეგაწყინოთ, მაგრამ ეხლა მოგვიწიათ ხო უნდა რა, გამოიწერეთ. მილიონი გამოიწერეთ და ისეთ რაღაცებს ვაპირებთ, ეხლა არ ვიტყვით, მაგრამ უკვე ჭირდება მუშაობა, რომ მილიონზე გავაკეთოთ. დღეიდან ვიწყებთ მუშაობას. სიგიჟეები იქნება საქართველოში. აი შემოვიდნენ მე მგონი მეგობრები, ხო გადმოვაყრევინოთ რომ პროდუქტები ან რაღაც. ვითომ კატაობენ. დავაი მიდი. იუზ, აი ეხლა ძის პროდუქტებთან მიდი, სადაც გაიარეს და რაღაცები გადმოყარე რა, პროდუქტები, რომ ვითომ დაეჯახა ეს. აუ რა ხდება? რაღაცა შეურიე. იუზ არის ყველაზე ჯიგარი ეგ არის. რამე ხო არ დაგეხმაროთ? აი რაღაცას ვარჩევ. აჰა, კი ბატონო, თუ რამეა აქ ვარ, არ არის პრობლემა. აი. всё, გამოგიგზავნებთ კოსტა. ეს რა არის? მიდი ეხლა იქ ნახე დაყრილი პროდუქცია ნახე მიდი. კოსტა მიუახლოვდი. ვაიმე ღმერთო! ვაიმე ღმერთო! ეს რა არის? ეხლა ძალიან მშვიდად მიდი, მიდი იმათთან ძალიან მშვიდად. ღიმილით. უკაცრავად. უკაცრავად. ამას რა უყოთ ეხლა? ამას რა უყოთ ეხლა? აი. აი. არ ვიცი, არ ვიცი. არაფერი. თქვენ არ გადმოგიყრიათ? თქვენ არ გადმოგიყრიათ? არა, ჩვეულებრივად აქეთ არ ყოფილა, რა ვიცი. იცინე ეგრე და თან ვიდეო აჩვენე. იცინე, იცინე. კიდე. ეს რა არის და თან იცინე. ეს რა არის? სუბუქად. ნო, რა ვიცი, ეგ რაღაცა რაც რომ არა, ეს ხელოვნური ინტელექტი. მივხვდნენ, აუქნათ. აი კალათში შეხდა. აღარ ვიცი რა. ხო, ეგეთი რაღაცა რა ვიცი. ქენი? ეს ვიდეო ჩამიგდო მენეჯერმა. არ ვიცი, ეს ვიდეო ჩამიგდო მენეჯერმა და ეს იქნებ ავიღოთ რა, ავალაგოთ ეს. იქნებ იმით მოგვარდეთ, რომ უბრალოდ მივალაგოთ ეხა, იმიტომ სადაც იყო იქ დავალაგოთ. სადაც იყო რომ დავაბრუნოთ. კი ბატონო, მაგრამ რა ვიცი. იმიტომ რომ ანუ ალაგებთ, ეს თქვენი დაყრილი ყოფილა. ანუ ალაგებთ, ესე იგი თქვენი დაყრილი ყოფილა, ხო ფაქტობრივად. არ ვიცი. იმიტომ რომ AI-აო და თქვენ ალაგებთ ხომ, ანუ რა გამოდის? მე რა დღეში მეჭირა, მაგრამ არ მქონია, რა ვიცი. კაი, მე დავალაგებ თუ არ შეგრცხვებათ. კარგით, რა ვიცი, მე დავალაგებ მაშინ თუ არ შეგრცხვებათ. უხეშად შეყარეს. არა. მე დავალაგებ, არ არის პრობლემა. გაბრაზებულმა. რა გავაკეთო? თქვენ არ არის პრობლემა. არა, არა, გავაკეთებ, არა. ანუ არ არის. ანუ ესე იგი თქვენ არა, უბრალოდ რა გამოდის? აი, ხო ვიცოდი, თქვენი გაკეთებული იყო. აი, ვიცოდი, ვიცოდი რომ თქვენი გაკეთებული. კოსტა უნდა ატირდე. არწმუნებული ვიყავი რა. არ მრჩება აღარ მინდა რა. რა და არ მინდა რა. ცუდად ვარ. არ მინდა იყოს, არ მინდა რა. კარგი უნდა ვაღიარო. კარგი უნდა ვაღიარო. ეს ნამდვილად ხელოვნური ინტელექტი იყო. ეს ნამდვილად ხელოვნური ინტელექტი იყო და მე გეკაიფეთ. მე გეკაიფეთ. მოვიწყინე. ბავშვები ესე არ იქცევიან. ბოდიშით რა. ბოდიში ბღარებო. ბოდიში ბღარებო, მაპატიეთ რა. ბოდიში მოკლედ. ეგრევე მიხდი ხელოვნური. მიხდი ხო? ახალგაზრდა თაობა მიცის ყველაფერი. წამო კოსტა მე მოგეხმარები. როგორ ხარ? სალამი ბიჭებო. მიხვდა ხო? აზრი აღარ ქონდა ვიცოდი რა. კარგით გეხუმრებით, გეხუმრებით. გეხუმრეთ, გეხუმრეთ. გოგოებო, ძალიან დიდი ბოდიში კიდევ ერთხელ და ეს ხელოვნური ინტელექტის გამზადებული, აი ესე მოგატკბუეთ. თქვენ გადმოგეცემათ ორი ნაბიჯი 100 ლარიანი ვაუჩერი. აუ მართლა? და შეგიძლიათ ნებისმიერი რამე გამოიძახოთ აპლიკაციით. ძალიან დიდი ბოდიში, რომ ესეთ ამბავში გაგხვიეთ და ესეთ საჩუქრად არაფერი არ არის საჭირო. არ გაზანდებოდეთ. მე მგონი წარმატებით ჩაიარა დღევანდელმა. ნუ კროყინებ ნიკა. ყელი მტკივა ჩიტი. კი ბატონო გვრიტი. აბა მოყევით როგორი იყო? რთულია, ძალიან რთულია რა. მე მგონი კოსტა ყველაზე მეტად დაიწინახა მაინც. ძალიან ცუდად. მადლობა ჩვენს წარსმდგენს, რომელმაც დღესაც უნაკლოდ წარგვადგინა. კი ბატონო. და მადლობა ორ ნაბიჯს მასპინძლობისთვის და იმისთვის, რომ ეს სივრცე დაგვითმო და მოგვეცა გადაღების საშუალება. უღრმესი მადლობა. მადლობა ყველას, მადლობა დედას, მადლობა მამას, შენ თუ ნუ გაიკეთებ წავალს, მადლობა ც, მადლობა ბ, მადლობა, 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 ე.